საქართველოს ხელისუფლება დამნაშავეების უმკაცრესად დასჯას და დაკავებულის გათავისუფლებას ითხოვს. ოფიციალური თბილისი კირბალთან მომხდარ ფაქტზე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან რეაგირებას ელოდება. მართველი გუნდის შეფასებით ოკუპაცია და ოკუპირებულ რეგიონებში არსებული რთული ვითარება წინა ხელისუფლების მიერ დატოვებული მძიმე მემკვიდრეობის შედეგია, რომელთან დაპირისპირებაც ქვეყანას ყოველდღიურად უწევს. შეფასებას აკეთებს ოპოზიციაც. მართველმა პარტიამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება და მხარი დაუჭიროს საგამოძიებო კომისიის შექმნას, რომ ყველა დამნაშავე გამოაშკარებული უნდა იყოს. ეს არის ნაციონალური მოძრაობა, ის იყო ხელისუფლებაში, ვერ აიცილეს არც ომი, გამოკვლეული იყოს ყველა ასპექტი, რამაც მიიყვანა ადამიანების დაღუპვა საქართველოს მოქალაქეების და ამ რეგიონის დროებით ჩამოშარება. როგორ მოხდა მაგალითისთვის კოდორის ხეობის ჩაბარება, ახალგორის ჩაბარება, იმ ტექნიკის გადაცემა, რომელიც ჩვენმა პარტნიორებმა, ეს ამერიკის შეერთებული შტატები თუ ევროპა, გადმოგცა ეს ტექნიკა. აი ეს გვაინტერესებს ჩვენ